მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავართ ლაშა გელაშვილი და ეს არის გადაცემა ექსპერიმენტი, სადაც მოწვეული სტუმრები ცდილობენ გამოარკვიონ ჩემს მიერ შეთავაზებული არაორდინალური ექსპერიმენტები, ნამდვილად შემიძლია რომ შევასრულო, თუ უბრალოდ ვატყუებ მათ და ეს ყველაფერი ჩემს შესაძლებლობებს აღემატება. თუ ისინი ყველა კითხვაზე სწორ პასუხს გამცემენ, სახლში 2000 ლარით დაბრუნდებიან. დღევანდელ გადაცემაში კი ჩემს წინააღმდეგ ითამაშებენ PvP Battle-ის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და საინტერესო დუო, პელე და ნიკი. მოგესალმებით, როგორ გიკითხოთ, ხართ თუ არა ტვინის ჭყლეტვის ხასიათზე? მე ტაქტიკა ვირჩიე უკვე, რომ ტვინის ჭყლეტის მაგივრად რა. ალა. თუ 50-50-ზე არის პასუხი, ან ის არის, ან ეს არის, უფრო იმას ვენდობი, ჩემს ანუ ბედს უფრო ვენდობი, ვიდრე ჩემს ინტელექტს ამ შემთხვევაში. აჰა, ასაგებია. შენ ნიკი რა სიტყვია? ამე სტრატეგიით ხარ თუ აი ექსპრონტად ექსები ადაპტირებას? აქ რა ამ ადგილზე ვეცდები ადაპტირებას, უფრო შედაგიანია როგორც წესი ყოველთვის. ვა, საინტერესო. მე მაინც გეტყვით რომ სულ 4 კითხვას დაგისვამთ, ანუ 4 ექსპერიმენტი მაქვს თქვენთვის მომზადებული. ყველა კითხვას აქვს მხოლოდ 2 შესაძლო პასუხი. ან შესაძლებელია, ან შეუძლებელია. თუმცა, მიუხედავად იმისა, თქვენ რომ შეძლოთ ყველა კითხვაზე სწორი პასუხის დაფიქსირება, თქვენი თანხის ბედს ბოლო რაუნდი გადაწყვეთ, სადაც თქვენ მოგიწევთ აი ამ 2 კონვერტიდან ერთ-ერთის ამორჩევა და თუ მას ამ კონვერტში იქნება ლიდერ კარდი მოთავსებული, თქვენ უკვე შეძლებთ თქვენს მიერ დაგროვებული თანხის სახლში წაღებას. აი, კარგად მომიყურე. ადრე 90-იანებში რო სლოტები იყო რაღაც მაიმუნი რო ბაზარი არა. ბოლოში რო უნდა აგერჩია ეგ პონტია. რა რა ნახე რა, კარგად მომიყურე. საინტერესოა, მე ვეცდები რომ რაღაცნაირად დაგეხმაროთ, მაგრამ პარალელურად აგრეთვე ვეცდები რომ რა თქმა უნდა ხელი შეგიშავოთ. სანამ დავიწყებთ ჩვენს პირველ ექსპერიმენტს, პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ლიდერ სპორტს, რომ ის გარეშეც არც ეს გადაცემა და არც სხვა კონტენტი არ იქნებოდა ჩვენს არხზე და აგრეთვე მადლობა სახელოსნო ბარს იმისთვის, რომ ყოველთვის აი ესეთ ლამას სივრცეს გვითმობს ვიდეოების გადასაღებად. რაც შეეხება ჩვენს პირველ ექსპერიმენტს, მოგეხსენებათ, რომ აი ეს უხსოვარი დროიდან ყოველთვის იყო ფულის გადახდის, ზოგადად ფულის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სახეობა იყო მონეტები. რასაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საკმაოდ კარგად და ესე საგულდაგულოდ ინახავდნენ, აგროვებდნენ და ასე შემდეგ. ნუ მათ შორის მეც და დარწმუნებული ვარო, ზოგი დღემდე მოაღწია. ბევრი ჩვენგანი აი თუნდაც ბავშვობაში ყულაბის სახით რაღაც ფულს ვაგროვებდით. ნუ თლათ ყულაბა არა, მაგრამ თქვენთვის მაქვს წამოღებული ესეთი პატარა ზარდახშა, სადაც არის ჩემს მიერ დაგროვებული თანხა, ხურდაფული ასე თქვაც, მოთავსებული. ზუსტად გეტყვით, ამ ზარდახშაში არის 67 ლარი და 50 თეთრი. მინდა რომ მონაცვლეობით გთხოვოთ, რომ ხელი ჩაყოთ, რაღაც გარკვეული რაოდენობა რომ ამოიღოთ, აი ნიკი მოდი შენგან დავიწყოთ. რაღაც მონეტების გარკვეული რაოდენობა, ისე რომ მუშში დაგეტიოს და როდესაც ამოწევ ხელს, მუშში შეკარი უბრალოდ ხელში დაიჭერო. რომ ბაზარის მინდება ხოლმე. ნუ მოგერიდება, რაღაც გარკვეული რაოდენობა ამოიღეთ პირდაპირ. და ესე მუშჩი ქონდა შეკვეთა. ერთ მუშჩი ქონდეს ესე. პელე გთხოვ შენს ანალოგიურად. ესე მუშჩი დაიჭირო. შენი, კარგი. ერთი წუთით სანამ ჩვენ რაღაცას დავიწყებთ, მე ამ ზარდახშას დავკეტავ, ჩვენ ეს ზარდახშა აღარ გვჭირდება. ახლა მე გავტრიალდები და თქვენთან მექნება თხოვნა, თქვენი დავალება უბრალოდ რაც გიჭირავთ ხელში ეს მონეტები, მაგიდაზე ისე გაშალოთ, რომ ერთი მეორეზე არ იყოს ზემოდან მოთავსებული. კარგი, მე გავტრიალდები, როცა მზად იქნებით, შემდგომ უკვე შემოვტრიალდები და რაღაცა კონკრეტულს გავაკეთებ, მაქსიმუმ 3-4 წამის. ანუ რაღაცას დავაწყოთ. ხო, უბრალოდ მაგიდაზე გაშალოთ, ხო? გაშალეთ, დაყარეთ და მაგიდაზე გაშალეთ. ნუ ძალიან გაშლილის არ არის აუცილებელი, თავარია ერთი მეორეზე არ იყოს მონეტები ზემოდან, ასე ვთქვათ, მოთავსებული. აი მონ. მოტრიალდე. კარგი, მე მოტრიალდები. მე რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებას დავწერ აქ. ონი არესია. და მოათავსებ აქ მაგიდაზე. მე რეალურად რაღაცა ერთი კონკრეტული არჩევანი, ასე ვთქვათ, დავაფიქსირე და ჩემი ექსპერიმენტი, ასე ვთქვათ, პირველი კითხვა მდგომარეობს შემდგომში. აქ მე მიწერია თანხა. ზუსტად რაღაც კონკრეტული ლარი და რაღაც კონკრეტული თეთრი. შესაძლებელი არის თუ არა, რომ ჩემს მიერ დაწერილი თანხა ზუსტად შეესაბამებოდეს თქვენს მიერ
აღებული მომენტების ჯამური ღირებულება, საქარის ჯამური ღირებულება. უკაც რამდენი იყო შიგნით? 67 ლარი და 50 თეთრი. სანამ თქვენ იმჟელებთ, მე გეტყვით, რომ ყოველ კითხვის დასაწყისში აქ არის პასუხი წინასწარ გამზადებული, რასაც დავაფიქსირებთ, მე კი გეტყვით, ეს შესაძლებელი იყო თუ შეუძლებელი, მაგრამ აი ეს ავთენტურობის მხრივ მაინც გადავამოწმეთ, რომ დარწმუნდეთ, რომ არ გატყუებთ ჩემს მიერ დაფიქსირებულ პასუხსაც. აქ პასუხია უბრალოდ მოთავსებული. გონი მე დაშენ ახლა დაწვლა რომ დავიწყოთ ამის ტყუილა დავითვლით, იმიტომ რომ ეს კაცი არის ილუზიონისტი. ხა ილუზიონისტის მთავარი ფიშკა არის სტრაფი თვალები. ესე ვთქვათ, ოპერატიული სტრაფი მეხსიერება აქვს ძალიან კარგად განვითარებული რა. ჩემი აზრით, ისეთან დახედა ჯერ ჩემ ხარეს დააკვირდა, მე შენ მხარეს დააკვირდა კარგად. ჩემი აზრით ეს იყო იმის სიგნალი, რომ დაითვალა მაგ დროს. ტელერას ფიქრობს, საინტერესოა. არ ვიცი ხო რამდენი დაწერე შენ. არა, რა თქმა უნდა. შეგიძლიათ დაითვალოთ. იმიტომ რომ საბოლოო ეს არ მაინტერესებს, ამის დაწერა იქ შე რა დაწერე, მაინტერესებს. ჩემი აზრით, იმან, კაროჩე, მე ვფიქრობ, ეს უბრალოდ ჩემი აზრია, მგონია რომ ეს შესაძლებელია, რომ შენ ეს დაითვალოს 3-4 წამში რა. ნაი ჩემთვის ცოტა რთულია იმ. მეცი რატო? იმიტომ რომ მე კლასიფიკაციები დავიწყე, რამდენი 20-იანია, რამდენი 10-იანი და რამდენი და. ხო და აი მაქეთებდი ვარ მე რა. იმიტომ რომ შევადარე რაღაცეები, აი აქ ძალიან უშნოდებს 1 ცალი 5 თეთრიანი. ეს 1 ცალი 2 ლარიანიც ძალიან უშნოდებს. და ისიც არ ვიცით მართლა პროსტაა შეგა. თქვენ ამოიღეთ, ანუ მე ხო არ ამიღებ თავარეს, თქვენ ამოიღეთ. ხო, მაგრამ იმ ხუთში ხო წე შენ ჩაყარე? არ ვიცი მართლა აგროვებდი და ეგ ფული არის თუ გადაცემისთვის პროსტა აიღე და ჩაყარე. მაგ ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს. ლებია ვაგროვებ აი ამ გადაცემისთვის. ხო, ანუ ამ გადაცემის სიმართლე არ არის რა. ანუ თან ისოდი რომ ჩვენ ვიქნებოდით, ხო, ამ გადაცემაში. თქვენი გადაცემისთვის აი სპეციალურად ვაგროვებ. ესეთი ილუზიონისტიც არ ამგონიყაც მო. ყავს თქვენ რაღაცით რა თქმა უნდა. მე შეგახსენებთ, რომ თუ ეს ექსპერიმენტი არის შესაძლებელი, ეს იმას ნიშნავს, რომ ეხლა რომ ჩავყაროთ და თავიდან რომ ამოვიღოთ, მე ისევ გავაკეთებ. კი, ისევ გავაკეთებ. ეს უნდა გაიაზროთ. აა, მოიცა ერთამს, ბიჭო. ხო შეხედა. 1 3 5 წამი ამას უყურა რა. მე 1 3 5 წამი ცალკე ამას უყურა. მე შეტრიალდა და ფიქრობდა. რაც მგონია რომ დათულას მოიცავს რა. ჩემი აზრით, ოდენობები დაიმახსოვ რა. რამდენი ცალია და ის შეტრიალება ზუსტად და დაფიქრება დათულის მომენტი იყო ჩემი აზრით. აი, მოდი 5 წამს მოგცემთ და პასუხი დავაფიქსიროთ რა. კარგი, მე ნიკისვენდები მაშინ ამ შემთხვევაში. თქვენი პასუხი არის, რომ სწორია. შესაძლებელია. კი, შესაძლებელია. ნებას ხერასო შესაძლებელი. საინტერესო მსჯელობა იყო პირდაპირ ვიტყვი. ერთი პირობაც განიხილეს, მეორე პირობაც განიხილეს. რაღაცეებზე არ ვიცი ამდენად ლოგიკური იყო თუ არა, მაგრამ მე გეტყვით რომ სწორმა პასუხმა გაიჟღერა. მოდი ძალიან მარტივად შეიძლება ავდგეთ და მე პირდაპირ განახებთ რეალურად რა მიწერია. და სავარაუდოდ მე ალბათ არ მგონია რომ მოითხოვდეს დათვლას. მაგრამ მაინც შეგვიძლია რომ გადავთვალოთ რეალურად აქ მე მართლა მიწერია ბოლოს 5-იანი და აქ მე მიწერია 9 ლარი და 35 თეთრი. თუმცა სამწუხაროდ მე გეტყვით რომ ეს რენდომ დაწერილი რიცხვია, რომ ამ კითხვაზე პასუხი არის შეუძლებელი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ გადაამოწოთ მაინც რეალურად აქ შეგვაქვს 3 9 ლარს მარტო ამრკინებით აკრავ და აი ხურდებით რჩება ბევრი. გაცილებით მეტი არის და შეუძლებელია უბრალოდ რომ 100 ჯერ სადღაცას გამოგივა, სადღაცას ვერ გამოგივა, მაგრამ 100%-იანი წარმატების ალბათობა უნდა იყოს. ან წავაგეთ. თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც რომ გადავამოწმოთ ამ კითხვაზე პასუხი იყო შეუძლებელი. მე პელეს მიყვებიათ. მეორე ექსპერიმენტი რომელიც უკვე შესაძლოა რომ 400 ლარი მოგაგებინოთ. ამ კონკრეტულ ექსპერიმენტში ესეთ კითხვა მაქვს თქვენთან. გჯერათ თუ არა დამთხოვის თუ ბედის წერის უფრო გჯერათ? აი მე პელეს შევეკითხა მაგალითად, აი დამთხოვის უფრო მეტად გჯერათ თუ გონია რომ ყველაფერი ადამიანის ხორებაში გაწერილი და ის უნდა მოხდეს აუცილებლად? ეგეთ რაღაცეებზე როცა მივხვდი რომ პასუხის მიღება შეუძლებელია, აღარ ფიქრობ საერთოდ. ანუ ამ კითხვას დავაფიქსოთ შეუძლებელია. ხო. ნიკი, შეიძლება ვფიქრობ, ანუ მეც მასაუბრ. აი, იმიტომ რომ ეს კონკრეტული ექსპერიმენტი უშუალოდ დამთხევას უკავშირდება. თუ რა დამთხევას ამას ცოტა ხანში გავიგებთ, მაგრამ მანამდე მინდა რომ ესეთი რაღაც გავაკეთოთ.
მე აქ მაქვს წამოღებული ესეთი დასტა, სადაც რა თქმა უნდა, ყველა კარტი არის განსხვავებული და თქვენი მიზანია ორი დასტა მაქვს თქვენთვის წამოღებული. ერთი დასტა არის კონკრეტულად ნიკისთვის, მეორე დასტა არის კონკრეტულად პელესთვის. ანუ იგი თუ შეიძლება საჩვენებელით რომ გამოწიო. საჩვენებელით და ნებისმიერ კარტს უბრალოდ თითი დაადე, რომელსაც გაგიხარდება ნებისმიერს უბრალოდ თითი დაადე. აი, ზუსტად ეს კარტი, ზუსტად ეს. გამოწიე. დაიმახსოვრე. ოღონდ მაგიდაზე არ უნდა ნახო, მაგიდაზე მოათავსე უბრალოდ. გამოწიე უბრალოდ მაგიდაზე. ეს არის შენი კონკრეტული არჩევანი. აუ, რა მაგრამ აუ, ესე ჩამოდო. თუმცა, შეიძლება და ნებისმიერი ამოგერჩე უბრალოდ, ეს არის შენი კონკრეტული არჩევანი. ახლა მინდა რომ პელემ მიიღოს რაღაც კონკრეტული არჩევანი რომ დააფიქსიოს, მაგრამ ეს იქნება ცოტა განსხვავებული მეთოდით. თუ შეიძლება პელე რაიმე რიცხვი დაგვისახელო, მაგრამ 1-დან 50-მდე ნებისმიერი. არ დაფიქრდე პირდაპირ 39. მე მაქვს მეორე დასტა, როგორც გითხარი, შენთვის წამოღებული, დასტას ამოვიღებ. გამომიწოდე ხელი, თუ შეიძლება გავამართვი. დაიწყე გადათვლა ის, რომ კარტებს არ უყურებ. ანუ ერთიანებიც არის ამაში და ორიანებიც. ო, კი, 50 სრული დასტა არის და ფრთხილად გადათვალე, არცეთ კაც არ ვატრიალებთ, მაგრამ ზუსტად 39 კარტი მინდა რომ შენს წინ მოათავს. და ჩვენ უბრალოდ გვერდით გადათვალე. 1 2 3 4 5 16 17 18 და 39 კარტი. დანარჩენი დასტა აღარ გვჭირდება. თუმცა ანუ ნებისმიერი რიცხვი შეიძლება რომ დაგესა. შეიძლება უფრო შორსაც კი წასულიყავი. წარმოგდგენა არ მაქვს. მაგრამ ჯერ სანამ მაგ კარტებს ვნახავთ, მე ამასაც გაჩვენებ ველი, რა თქმა უნდა, რომ აქაც ყველა კარტი არის განსხვავებული, აბსოლუტურად ნებისმიერი შეიძლება რომ აგერჩე. და შენს მე დასახელებულ რიცხვს აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა, რომ ზუსტად 39 კარტი შენ თვითონ გადმოთვალე. მოდი ძალიან რო არ გავწელო, მე პირდაპირ გეტყვით ჩემი ექსპერიმენტის კითხვა, დგომარეობს შემდეგში, რომ აი ესე რენდომ გადაწყვეტილებებით თქვენს მიერ დასახელებული და გაკეთებული არჩევანით კარტები, რომელიც მაგიდაზე დევს, არის ჯერ არ ნახულობთ, არის ზუსტად ერთი და იგივე კარტი. ანუ შენ რა კარტიც ამოირჩიენი კი და შენს მიერ დასახელებული გადათვლილი კარტიც ზუსტად ერთმანეთს ემთხვევა. ჰორაც. უნდა გადაწყვიტოთ, ეს ექსპერიმენტი შესაძლებელია თუ შეუძლებელია. ჩემი აზრით, ეხა იმაზე მსჯელობას ჩვენი მხრიდან არანაირი აზრი არ აქვს თუ როგორ. აჰა. იმიტომ რომ მოღამით ეგაა, რომ შენ არ იცი და იმანიცის. და რახან მსგავსი ექსპერიმენტია თუ ფოკუსი დავარქვათ, ძალიან ბევრი მინახავს, თუმცა შენგან და იყო ყველა სხვადასხვა ფორმით მოწოდებული კარტებში მაგარი. ხო, ჩემი აზრით სრულიად შესაძლებელია, რასაც და ჩემი აზრით მაგ პროფესიის ადამიანებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი გასაკეთებელი რაღაცაც უნდა იყოს. Ну, ჩვენთვის არა, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ იარსებებს ჩვენაირი ხალხი, ვინც ვერ ამუღამებს, მაშინ შენც აღარ გამოგივა, ხო? შენ ფიქრობ რომ ეს ექსპერიმენტი შესაძლებელია? ის სავსებით შესაძლებელია. შენ მე ვიცი რაღაც გამოსილება გაქვს, ну კარტებთან მიმართებაში და შენი ინტუიცია რას გეუბნება? წინაზე თქვი რომ პელეს მიყვები, რა ხო? კი, პელეს მიყვები. პელეს პასუხში მიყვები. აჰა. თუმცა ჩემი ინტუიცია მკარნახობს რომ იმ ვარიანტში თუ კი შენ არიცი დასტების კონკრეტული წყობა. მარა რომ ციცოდე, შენ არიცი რა ციფს დაასახელებ და პელე თუნდაც. თვითონ გადაითვალა. ხო, თან თვითონ გადაითვალა. მარა აქ არ დაგვაუბიწყდა შენი ხელების სისწრაფე ჩემი აზრით, მარა. აი ეგარი რა, თვითონ არ ეხებოდა იმ ფიქროექტუხავაზარია. თვითონ არ ეხებოდა რა, არ დავასახელებ. კაში ჩემი გადმოსახედით, ეს არაა ჩემი ინტუიცია, ჩემი გადმოსახედით, ეხა ლოგიკურად რო გავყვე. წესით შეუძლებელია, მარა პელეს მიყვები პასუხში უეჭველი, იმიტომ რომ აქ ჩვენ არ გვაქვს სტანდარტული სიტუაცია, სადაც ლოგიკის კანონები მუშაობს. მართალია. ლოგიკა, უბრალოდ რაღაც ლოგიკა არის, რომელიც უნდა იპოვნოთ, მაგრამ არასტანდარტული. არასტანდარტული ლოგიკაა, რომელიც უფრო მეტ ცოდნას მოიცავს, უფრო მეტ დროს მოიცავს. ერთადერთი ლოგიკა, რასაც მიყვები, რომ მსგავსი რაღაც მეურჯერ მიხავს. მე ელას ვენდობ. აჰა. თავიდან ბოლომდე. პასუხს მივიღებ. მე ვფიქრობ, რომ ეს ექსპერიმენტი შესაძლებელია. აი ეს რა არის, ანუ მე მეგონა რომ რაღაც მხრივ მსგავსი ფოკუსი ბევრს აქვს გაკეთებული. მე დაგეთანხმებ. თუმცა თვითონ ეხება კარტებს. როცა ილუზიონისტი თავად აკეთებს, თვითონ იყენებს რაღაც კონკრეტულ მეთოდს ან ტექნიკას, თვითონ ითვლის და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში. შენ დაასახელე რიცხვი, შენ თვითონ გადმოთვალე და გადმოთვალე შენ თვითონ მოათავს და ანალოგიურად შენ თვითონ ზუსტად ის კარტი, რომელიც დაადე, ზუსტად ის კარტი მოათავსეთ და ორივე დასტა შევამოწოთ, ყველა სხვადასხვა არის.
მოდი სანამ ამ კარტებს ამოვატრიალებ, ამოვატრებ და ნახავთ. იცოდით რომ ჩემს არხზე 100000 გამომწერამდე სადაც 6000 რაღაც subscriber-ი მაკლია. არა. ხო და გამოიწეთ ხალხო თუ შეიძლება, იმიტომ რომ ეს თუ მოგწონთ რა, ეს გადაცემა აუცილებლად დალაიქეთ, აუცილებლად გამოიწერეთ, იმიტომ რომ ალბათ ეგეც არ გეცოდინებათ, რომ მაყურებლის 60% ისე უყურებს, რომ არხიც არ აქვს გამოწერილი. აი პირობითად ეს ვიდეო ხა თუ დააგროვებს 100000 ნახვას, 60000 ადამიანს არხი არ აქვს გამოწერილი და ამ 60000-დან ვინმე 6000 ისეთი გულიანი ადამიანი აღმოჩნდეს, რომ მიაჭიროს 100000-ზე ავიდეთ, იმიტომ რომ ისეთი მაგარი ვიდეო მაქვს თქვენთვის მომზადებული. 100000-ის ასვას ველოდები. ისეთი მაგარი ვიდეო მაქვს მომზადებული, სრულად ახალ კონტენტს ვიწყებ არხზე და ველოდები აი მე 6000 გულიან ადამიანს და დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ ვიდეოშივე 100000-ი ავად და ახლა დავაბრუნდით ჩვენს ექსპერიმენტს. მოდი ჯერ მოდი ნიკი რადგან პირველად ამ მოიღო კარტი, გადმოვატრიალე და ნახოთ რა კარტი აქვს ნიკის. ეს არის 5-იან ყვავი. ანუ პელე შენ შემთხვევაში 5-იან ყვავის გარდა ნებისმიერი კარტი ნიშნავს, რომ სამწუხაროდ მეორე ექსპერიმენტის პასუხიც არასწორია და ზუსტად 5-იან ყვავი გვაწყობს. შეგიძლია გადმოატრიალო და შეამოწმო, რომ აქ არის ზუსტად. ვიდეო кай დაუჭერე, ასიმ ჯერავეთ კიდე. მე მაინც გადავამოწმებ ამ კითხვაზე პასუხს. და აქაც რა თქმა უნდა წერია. შესაძლებელი ეს ექსპერიმენტი იყოს, შესაძლებელი ძალიან მიხარია, მოგილოცავთ ამ ექსპერიმენტს. პირველი, ასე თქვა, ექსპერიმენტი გამოიცანით და 400 ლარი თქვენს ბალანსზე, აი ეს. აა, 400 ლარი. ჯერჯერობით, ჯერჯერობით. 400. ჩემი მესამე ექსპერიმენტისთვის, თქვენთვის მაქვს პატარა რაღაცები წამოღებული. ერთი არის, როგორც ხედავთ, ესეთი 30 წალი, აქ დევს 30 წალი ფაზლის ნაწილი. და ასევე თქვენთვის რაღაცა საჩუქარს დავარქმევდი, არ ვიცი, რაღაცა მაქვს პატარა წამოღებული, რომელსაც უფრო ალბათ ექსპერიმენტის ბოლოს ნახავ, მაგრამ თავანამდე ჯობია რომ აი აქცენტი გავაკეთოთ აი ამ ფაზლის, ასე ვთქვათ, ნაწილებს. აქ არის 30 წალი, როგორც გითხარით, და ყოველი ფაზლი არის უნიკალური თავისი ფორმით, შეფერილობით და აგრეთვე მინდა რომ პირველ რიგში არ ვიცი გადაამოწმოთ რა შეიძლება ამას კონდეს უცნაური, მაგრამ მაინც რომ ყველა სტანდარტულია და ყველა ფაზლის უკან ჰიპ-ჰოპ არტისტის სახელი არის, ხო? ანუ რაღაც აუ რა, კაია, კანიე რა შევხდა ეგრე, კანიე ვესტია, ხო? ანუ რაღაცა ასე ვთქვათ, ყველა ფაზლს თავისი უნიკალური რეპერი, ასე ვთქვათ, აწერია უკან და ყველა არის განსხვავებული თავისი სახელით, ფორმით, შეფერილობით. თქვენი მიზანი რა არის? ანუ ამ ფაზლის ნაწილებიდან შემთხვევითობის პრინციპით უნდა გამოვრიცხოთ 29 წალი და მხოლოდ ერთი უნდა დავიტო. აი მოდი, პელე ორივე ხელი გამომიწოდე. მე ესე ჩაგიყრი ამ ფაზლებს. ესე კარგად აურე და უბრალოდ დაყარე, რომელიც ასე ვთქვათ, ამოტრიალებული იქნება და სახელი რომელიც ეწერება, იმას გამოურიცხავთ და გვერდით გადმოვიდეთ. ან გამოეთიშება ასე ვთქვათ ჩვენს სტამპს. აი, მინდა რომ შენ თვითონ გადაარჩიო. არ გვინდა წაკითხო პირდაპირ გამოურიცხოს. დავაი, შენ ამოიღე მე. რომელიც ესენი ამოტრიალებულები გამოურიცხავს. ყველა უნდა გამოურიცხოს. ეს არის ოთხს. აი, ძენს. თუ გინდა წაიკითხეს თუ ლორენჰილი. შეგიძლია დარწმუნდეს რომ ყველგან სხვადასხვა არის. ვეცადეთ აუ რა კი მოძრაობა. ნახევარზე მეტი გამორიცხა ეგრევე. ფაზი გადაუსვა ეგრევე. ჩო, BMX-ში რა. არაუშავს. კანიეც გამორიცხა და ეგა. კა, მე მგონი აი BMX-ია. სამწუხაროდ BMX-ის. კაი, მოდი ახლა ნიკო შენ გამომწოდე ხელი, რაც დარჩა ამას. ფხილად ესე ჩაგიყრი ყველას. მე ესე აურია და დაყარე. მოდი ესე დავდოთ. ჩვენ თვითონ მინდა რომ გადაარჩი, მე არავით მაინც არჩავე. წავიდა Will Smith-ი წავიდა და დრეს. ძალიან ცოტა დავრჩით, 1 2 3 4 5 5 ფაზლის ნაწილია. ელე თუ შეიძლება ხელი გამიწოდე. შენ ეს დადგე დაყარე პირდაპირ. 6-3 ეგრევე. 6-3 პირდაპირ 8-ე ხوار ვწერი. 3-3 ფაზი კომონი და 2 და 3. ნიკი თუ შეიძლება ამ ორი ფაზლიდან დრეიქი. უბრალოდ ხელი რომელიმეს დაარი, ნებისმიერ რომელსაც შენ და არ დაფიქრდა პირდაპირ დაარი, რომელსაც შენ გაიხარდა, ეს გამოურიცხეთ, დაგვრჩა მარტო ერთი. რეალურად შევიძლია ვნახო ეს როჟი. კი, შეგიძლიათ ნახოთ რომელი გამოურიცხეთ. კენდრიკ ლამარი. კენდრიკ ლამარი გამოურიცხა, მაგრამ მე მინდა რომ პირველ რიგში ჯერ ჩვენს მაყურებელს ვაჩვენო ფორმა, რაღაც შეფერება, რაღაც ზართული, ხა რა თქმა უნდა, ამით გავიგოთ კონკრეტულად რა არის რა, მაგრამ რადგან შენ აიჩევ ხელი გამომიწოდე უბრალოდ მე მოგცემ და წაიკითხე ზემოდან რომელი რეპერი სახელი აწერია. მაგალო წაიკითხე, კი. Snoop Dogg. Snoop Dogg ძალიან საინტერესოა. ჩემი ექსპერიმენტის შემდეგი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. აი აქ მე რაც მე თქვენთვის მაქვს, ასე ვთქვათ, წამოღებული ზუსტად რომელიც ხელში გიჭრავს, მაგრამ რეპ არტისტის სახელი და გვარი რაც გაქვს, მაგის სურათი მაქვს
და აი ამ ასე ვთქვათ სურათს მხოლოდ ერთი ნაწილი აკლია. ახლა თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ეს კონკრეტული ექსპერიმენტი არის შესაძლებელი თუ შეუძლებელი. ჩემი აზრით სიტყვა ფაზლი აქ არის ყველაზე დამაბნეველი როჟა რა. რამე ისე კი არ ვიზახე. უბრალოდ მგონია რომ აქ ყველა დასახელებული რეპერების ისინი არ იქნება პორტრეტები. ნება რამოდენიმე სიმარტა. ყველაზე ცნობადების მარკეტინგულად ყველაზე გაყიდვადი ტიპების სახეები იქნება ჩემი აზრით. ხა ანდრეს 3000-ის ფოტო აქ არ ამგონია იყოს რა. არა და არის დილის ამგონი. არის? არა და არის. მართლა? მაგრამ ახლა ამას რო ჩამოხდეს, აქ შეიძლება საერთოდ არაფერი არ დაგხვდეს. ა ეგ ვარიანტიც გვაქვს? თუ არის შეუძლებელი, აქ შეიძლება აქ რო ჩამოხდეთ, უბრალოდ ცარიელი დაფაიყოს. შეიძლება. თუმცა არ ვიცი რა, ეს ცოტა რთული კითხვაა. აქ უკვე გამართლებაზე და ლოგიკურ მსჯელობაზე ნაკლებია უკვე რა დამოკიდებული, იმიტომ რომ უამრავი რეპერის სახელია. აჰა. გვეუბნები რომ შეიძლება მე და პელეს ვიყოთ, რომელიც ხავს გიქნათ. ფოტოზე. აქ არ ხავს. ფოტოზე, ხო, არა, ფოტოზე, ფოტოზე გულისხმობ. ზუსტად. გვაქვს ეგეთი ფოტო? გვაქვს არა, მაგრამ ჩვენი ბესლიდან შეიძლება რომ გაეგესებინათ ძმა. არა, შეიძლება მე ისე გითხარით უბრალოდ. შეიძლება თქვენ საერთოდ ეყურე, მე დავინტერესდი ახლა იმ ფაქტით, რომ როცა სანამ დავიწყებდით კაც თუ კლებს სანამ ჩაერთყავდა ოზი, ესეთი სიტყვა ან წამოწდა ან სპეციალურად გითხრა, რომ ეგ არის საჩუქარი. საჩუქარი კი? რამოდენიმე ჯერ გაიჭირა. ხო და უფრო ლოგიკური იქნება რომ ჩვენ ვიყოთ ვიდრე სნუდოგი, მან თუ არის საჩუქარი. ხო და ცარიელიც არ უნდა იყოს. ხო. ცარიელი ვერცერტ პონჩი არ არის რა. ხო და აი მაგას ვარკვე ხარ იმიტომ რომ ესეთი ფაზლები არიყიდება. ეს ახის ფაზლები ძმა. ნახე შეღებილია ლაკი აქ გადასმული ძმა და აშკარად პრინტი. მომწონს ძელობა, მომწონს კარგია. პრინტი ნახატია რა აშკარად. სნუდოგის სნუდოგი ხო აწერია? ე baseball-ის jersey Los Angeles-ის აი აი დაგვირდინა წერს რომელიც იმენას Till Dress კლიპიდანაა. ვაუ. Low Rider-ში როზის იმენა ეს baseball-ის jersey არის Los Angeles-ის. ჩემთვის ყველაზე მეტად ალოგიკური ის იქნება მართლა Snoop Dogg-ი რო იყოს, მაგრამ რა თქმა უნდა იყოს Snoop Dogg-ი აშუაში არის. კითხვა არის ეგ, რომ აქ არის Snoop Dogg-ი და ეს ფაზლი აკლია. ანუ ეს არის კითხვა. ხო და სხვა ნებისმიერ აქ არ არის რამე, თქვენ ხართ, მე ვარ, თუ რაც არ უნდა იყოს, თუ Snoop Dogg-ი და 50 Cent-ს რო იყოს შეუძლებელი, აქ გეუბნები რომ აქ არის Snoop Dogg-ი და ზუსტად ეს ფაზლი აკლია რა. სხვა არც ერთი ფაზლი რო ჩაჯდეს, შეიძლება ჩაატიო, მაგრამ არ შექმნის თლიანობას. ეს კრავს თლიანობას. 10 წამს მოხდება, რა, იმიტომ რომ კარგად იმჟეოთ. პელე პელე გაქცემს პასუხს, მე აღარ არა, მოკლედ გუნდის კაპიტანი. ჩემი აზრით ეხაც რაღაცა წყლის ნაყვას ემსგავსება ჩვენი მსჯელობა, იმიტომ რომ განვიხილავთ ისეთ საკითხს, რაც ჩვენ არ ვიცით. ბაზარია რა. შეიძლება მართლა ძალიან მარტივი რაღაცაც იყოს, რომ რამე რაც ანუ პროფესიიდან გამომდინარე, შეიძლება ძალიან მარტივი რაღაცაც იყოს. ანუ მუღამიც ხო ეგ არის, რომ ჩვენ უნდა მოგოჩვენოს შეუძლებლად. აჰა. ხო და გავრისკავთ TikTok-ში და ვიტყვით, რომ არ არის მან სნუბო. არ არის აქ სნუბოგი? შეუძლებელი. შეუძლებელი. არა, ეს მეც პასუხს მივიღებ. პასუხს მივიღებ. და წესით შეუძლებელი უნდა იყოს. პასუხს მივიღებ. ანუ ახლა ჩვენ აი ამას რომ ჩამოხსნით, ნებისმიერი რამ გაწყობთ, საერთოდ არაფერიც კი გაწყობთ, გარდა სნუბოგის ფოტოსი და სნუბოგის ფოტოს შემთხვევაშიც ეს ფაზლი უნდა ჩაჭდეს. ფოტოს უნდა ქმნიდეს. მიუხედავად იმისა რომ მე ვამბობ რომ ეს მარცხლა სუნდოგის ფაზლიდან არის ამოღებული. კი, იმიტომ შეიძლება მაგრამ იქ არ არის. იქ არ არის. ხო. აი, მოდი სამ ასე ვთქვათ, კონორს გავხსნით და პასუხ შევამოწოთ. შეგვიძლია ჩამოხსნათ, დათანხმდით. კი. აქ არის სუნდოგის ფოტო, რომელსაც აკლია მხოლოდ ერთი ფაზლი და მოდი ნიკი შევთან თუ შეგიძლია სადო თუ საერთოდ ემთხვევა და ქნის როს მაინცადი, იცი? აბა რა შვება, ემთხვევა ეს ის. ემთხვევა ზუსტად ქნის რო ყოფილ ფოტოს და ეს არის Snoop Dogg-ის ფოტო. სხვა არც ერთი ფაზლი, არც ერთი ფაზლი ფიზიკურად რომც ჩაჯდეს ამ ფოტოს ვერ შეგძლებს. იმიტომ რომ ეს არის უნიკალური ერთადერთი ფაზლი. მაინც გადავამოწმოთ. მაინც გადავამოწოთ, რომ ამ კითხვაზე პასუხი იყო შესაძლებელი, ანუ ეს
ექსპერიმენტი რამდენჯერაც არ უნდა ჩავატაროთ. ეს ექსპერიმენტი გამოვა წარმატებით 100 ჯერაც რომ შევასრულოთ. სანამ მეოთხე ექსპერიმენტზე გადავალ, მინდა რომ პირველ რიგში მადლობა უთხრა Craftbox, რომელმაც ესეთი ულამაზესი პოსტერი Snoopy-ის დაგვიმზადა და თან იმდენად წრაფად და ოპერატიულად გააკეთა, რომ ამ გადაცემაში სხვანაირად შეუძლებელი იქნებოდა ესეთი თემატური ნომრის შემოთავაზა. მადლობა Craftbox, მისი სოციმედია იქნება აუცილებლად ვიდეოს აღწერაში მითითებული. ეხა გველის მეოთხე ექსპერიმენტი 800 ლარიანი. ამიტომ მაქსიმალურ კონცენტრაციას და ფოკუსირებას გისურვებთ. და მეხუთე ის გამოცნობაა. მეხუთე უკვე ეს არის საბოლოო ეტაპი, რომელიც ნახოთ უკვე ის თუ ვერ გამოიცანით, ესეც წავაგეთ? აქ რო ყველა გამოგეცნოთ, ის თუ ვერ გამოიცანით, ნულზე ჩერდება. ა ხო. ანუ ის არის მთავარი რა. ხო, ის არის რა, მაიმუნის სლოტები მე რა. ხო, რაც შეეხება მეოთხე ექსპერიმენტს, ჩემი ასე ვთქვათ, მეოთხე კითხვა უკავშირდება დროს. და უშუალოდ იმას, თუ რა დროს ხარჯავთ საყვარელი საქმის კეთებაში. აი ესე უფრო კონკრეტული ვიქნებით, თქვენს შემოქმედებას და ხელოვნებას უნდა გაუსვათ ხაზი. აი მაგალითად, ნიკი შენით რო დავიწყოთ, დაახლოებით რა დრო გჭირდება თუნდაც ერთი მარტივი ტრეკის დასაწერად. აი უხეშად რომ მითხრა. მუღამს გააშენია. მუღამს გააშენ. აი რაღაცა რეინჯი რომ მითხრა რა. რეინჯი ერთი დღე. ერთი დღე. ერთ დღე ესე საშუალოდ. შენ შემთხვევაში მეલે როგორ ხდება? ალბათ რაღაც მოგან საათი 1 საათი 1 საათში შეიძლება რომ რაღაცა ძალიან საინტერესო. ახლა მინდა რომ წარმო მუღამს გააჩნია. მუღამს გააჩნია, რა თქმა უნდა. მინდა რომ წარმოიდგინოთ რომ თქვენ ორნი მუშაობთ ერთ ტრეკზე. ანუ თქვენ დუეტი არის რაღაცა კონკრეტული, რაღაც ერთი ტრეკი უნდა დაწეროთ და ერთ კონკრეტულ ოთახში შეხედართ ამ ტრეკზე მუშაობთ. და აი ამ სივრცეში ტრექსაც ჩაგვაწერინებენ. შეიძლება ნახოთ რა. და ეს იქნება ამის დასაწყისი, მაგრამ მანამდე მინდა რომ წარმოიდგინოთ, რომ აი ამ ოთახში სადაც თქვენი ხართ, რაღაც კონკრეტულ ტრექზე მუშაობთ და წერთ, პირველ რიგში პელე, შენ იხედები კედლისკენ, შენს წარმოსახვაში ხდება ეს ყველაფერი და უყურებს საათს, მაგრამ მინდა რომ მხოლოდ საათის ისარზე გქონდეს ფოკუსირება. შენ უყურებ რაღაც კონკრეტულ საათს და მხოლოდ საათის ისარს უყურებ, წუთების ისარს თავი განებ. ანუ ახლა მინდა უბრალოდ დაფა და მარკერი რო აიღო და დაწერო შენს წარმოსახვაში რომელ საათს უყურებ. მხოლოდ რაღაცა კონკრეტული რიცხვი და ორი წერტილი. წუთები არ დაწერო, კარგი? მამდე მე საათს ამურევ და დავაყენებ წინასწარ რაღაც კონკრეტულ დროზე, კარგი? შენ შეგიძლია იფიქრო. მე საათი უკვე დავაყენე და მიდევს მაგიდაზე. ახლა ნიკის რომ მივცეთ, თუ შეიძლება. და ნიკი, შენ იგივე ოთახში ხარ. უყურებ იგივე საათს, ოღონდ წუთებზე მინდა რომ ფოკუსირება მოახდინო, ანუ ეს საათი რამდენ წუთს აჩვენებს მინდა რომ ასე ვთქვათ, ეგ წუთები დაწერო. რაღაც სრულყოფილი დრო რო შევქნათ. აი. თუ გინდა აჩვენო, თუ გინდა არ აჩვენო, ეგეც შენი არის და უბრალოდ დაფა ისე მოათავსე რომ მე ვერ ხედავდი. დავფიქსირეთ? კი, და დადე. ანუ აზრის არა აქვს უკვე მე შევხედავ თუ არა. არაფერი არ არის. ხო, არაფერი არ თქვათ მაინც. მე საათი უკვე გასწორებული მაქვს, არაფერს არ შევეხები, არაფერს არ შევცვლი, მაგრამ ჩემი ექსპერიმენტის კითხვა, საბოლოო კითხვა მდგომარეობს შემდეგში, რომ საათი, რომელიც მე წინასწარ პროცესში, მაგრამ ფაქტია, რომ წინასწარ დავაყენე, რომ ჯერ შეწუთები არ ქონდა დაწერილი, ზუსტად ის არის, რომელიც თქვენ გაქვთ მარკერით ფურცელზე დაწერილი. ზუსტად ის საათი და ის წუთი, არც ერთი წუთით მეტი, არც ერთი წუთით ნაკლები, ზუსტად იმ დროს აჩვენებს ჩემი საათი. კაროჩე, ნახე მე რას გავყევი რა. ან ეს საათი აღარ შეიძლება, აი ეს საათი. ვიცი, ეს საათი რო არ შეიძლება ფაქტია. არც თქვენი წარწერაში. თუმცა ამ საათს მნიშვნელობა ვაფშე არ აქვს ჩემი აზრით. აი აქ შენ რა დრო დააყენე, მაგას ვაფშე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ რა დავწერეთ, მაგას აქვს დიდი მნიშვნელობა. გასაგები. ჩემი აზრით. შესაძლოა მე რას გავყევი, რა. რატო უყურებ ის საათს? 25 კადრი მოიცავს რაღაცა კონკრეტულ რაღაცას რა, ანუ გაჩვევ. მასონები რო გვატყუებენ. გაჩვევ ციფრს, ისვამენ ისეთ კადრს, რომელსაც შენ ვერ აღიქვამ თვალით ვერასდროს რა, ვერაფერს ვერ შვები, მაგრამ ტვინში ილექება უეჭველი რა. და ყველა ჯერზე ამ ამ სიტყვას იმეორებ, ან ამ ციფრს იმეორებ. ფილმიც აქ Will Smith-ს ესეთი, თუ ნანახი აქ. ფოკუსი ხო არ ქვია შემთხვევაში? ფოკუსი ქვია, კი. Will Smith-ია მთავარ როლში. რაგბის ამერიკული ფეხბურთის სტადიონზე ხდება. ოჰო, ხო და ზუსტად ეგ 25 კადრის პრინციპია მანდ გამოყენებული რა, მაგ ფილმში. შეიძლება მე არ დაგვირვებულ ვარ, შეიძლება გვიმეორებს შიგადაშიგ რაღაცა ციფრს.
რომელიც ტვინში აქ წალექილი, ამ შემთხვევაში ორივეს გვეუბნება ამ ციფრს და ორივეს გველექება, გინდა არ გინდა, ანუ ეს მეთოდი ისე მუშაობს, რომ ჩვენ ამ ციფრს ავსახავთ აქ. უეჭველი 100-დან 100 ვეჭდება ეგ. მოდი ამომწურავი მსჯელობა ქონდა. 25 კადრის მე დაჟებიცი სადაც თქვა ეგ ციფრები. დაიჭირე? გამახსენდა. მე ვერ გამახსენდა, მე ვერ დავიჭირე. პროსტა ამ მორჩებ ექსერტ მე მითხარით სად თქვი, იტომ მე არ ეცესაც. მე მაგ ლოგიკას. არა, შეიძლება დაემთხვა ძალიან მაგრად პროსტა. მე ამ ლოგიკას გავყევი პროსტა რა. თული შესასრულებელია ზოგადად ჩემი აზრით, რომელიც დროს მოიცავს და ჩემი აზრით ის დრო რომელიც ამაში ეყოფოდა ჩვენ აქ ვზივართ. კი. ნახე, თან ბოლო კითხვა. მე მინდა რომ ეხა წავიდე ესეთი ლოგიკით რა. ეს კითხვა, ბოლო კითხვა არის რაღაცნაირად კავშირში წინა კითხვებთან რა. ვაი, რა მომასე არ მე. და ოთხივე კითხვა, ამ ოთხი კითხვიდან ორ-ორი იყო ერთი და იგივე პრინციპით. ესენი ხო აღარ შეიცვლება არც ნაწერი და არც ნაწერი შეიცვლება არც საათ. შეიძლება არასწორად მახსოვს, შეიძლება არასწორად მახსოვს. მაგრამ ჩვენაც დაუწერეთ და იმანაც გაასწორა თუ სწორი არის გონი ზუსტად ეგ ციფრები ეწერა ფურცელზე როცა ჩვენ ხურდებს ითვლიდა. გაიხსენე? ბიჭო, შენ თუ 25 კადრზე ვაზრობ. ამ ფურცელზე არის საუბარი? კი. აქედან გამომდინარე ხდება მაშინ. ანუ თქვენ ეხა აქ რა 95 გეცოთ? არა, მე ამას იცირაზე ვიცი. მე შეიძლება ერთ-ერთ ვარიანტად განვიხილავ, როგორც 25 კადრი და თუ სადმე ეს ციფრები გვიხსენა. გვიხსენა. წავედი მე ამაზე. ჩვენ ამის ნახვა შეგვიძლია? ჩვენ ვიცით აქ რა შეგვიძლია. შეგიძლიათ ნახოთ. ყველა კითხვაზე გეუბნები ერთ და იგივე რაღაცას, რომ აქ არა აქ მნიშვნელობა, აქ საათი იდება თუ უთო და აქ იდება ფურცელი თუ რაღაცა გრძელი რა. პელეს მიყვები რა ყველა. ხო, ყველა კითხვაზე, ანუ სუეგარი პრინციპი, რომ არა აქ მნიშვნელობა, იქ ფაზლი იქნება თუ ქაღალდი, ჩანგალი იქნება თუ დანა, სხვა რაღაცაში გისრულებს. სტატისტიკას რომ მივყვეთ, ერთადერთი პასუხი, რომელიც იყო შეუძლებელი, იყო ის, სადაც დაწერა თვითონ. დანარჩენები ყველაფერი ანუ ჩვენზე იყო რა, ჩვენ ამოვიღეთ სნუბდოგი, ჩვენ დავწერეთ ეს. დავაი, let's go. შესაბამისად ორივე იყო შესაძლებელი, ამიტომ გავრისკავ და ვიტყვი რო ჩვეულებრივად მოსული პონტია, რო ერთი და იგივე რაღაცები იყოს ამორში. შესაძლებელი. კი. მე თანხმები სრულია. შეიძლება რომ ნახო უბრალოდ რა დრო გაქვს დაწერე. კი. შენამოთ. მე შენამოთრია, ხო? 12:50. ეხლა აქ რო ყოფილიყო 9:35, შეიძლება რეალოდ მე რაღაც კონკრეტულ დროზე მაქვს გაჩერებული და გაჩერებული მაქვს ეს საათი და მოდი რადგან მე ამოვატრიალე, ხა თქვენ ამოვატრიალეთ. აქ უნდა იყოს ზუსტად 12:50. 51-იც კი 52:11-იც კი არის შეცდომა და შეუძლია. ძინაზე რომ მე ამოვატრიალე ეს ხუთი ამყავი მოიგეთ. მოდი იქნებ ის XL. ან თუენ რა როგორ გაი? არა, არ მეხები მე რა. ეს უნდა იყოს ზუსტად 12:50 და ეს არის პირველ საკლი 10 წუთი და მინდა რომ აკეთებ თქვენ აყურებელ მე შეამჩნია. და ეს არის ზუსტად 12:50, ზუსტად ის დრო, რომელიც თქვენ დაწერეთ. მე მოგიოცავთ, ძალიან კაი მსჯელობა ქონდათ, ძალიან საინტერესო მსჯელობა ქონდათ და 800 ლარი მიემატა თქვენს ბიუჯეტს. ოპა! ბოლო რაუნდს ითამაშებთ. მაგრამ ის ჯერ ჩვენი არა. 1200 ლარზე ითამაშებთ ბოლო რაუნდს, ასე წარმატებით ისურვებთ. 1200 ლარი კუში. ნიკი, პელე, უკვე ბოლო რაუნდის ეტაპიც დადგა, სადაც 1200 ლარზე ცდილობთ, რომ გამოიცნოთ, რომელ კონვერტში არის მოთავსებული ლიდერ კარდი. თქვენ მოგიწევთ ახლა რაც გადაწყვეტილების მიღება, რა თქმა უნდა. ესე ერთი შეხედვით 50-50-ზე არის ალბათობა, თუმცა მე აი ამ ბოლო რაუნდში რაღაც გარკვეულ მინიშნებებს მოგცემთ. შეიძლება ეს მინიშნებები იყოს გულწრფელი, თუმცა შეიძლება იყოს მიმართული იმის, რომ თქვენ თავგზა აგივნიოთ, ხოლო ეს თქვენ უნდა გადაწყვეტოთ, რამდენად გულწრფელია ან პირიქით. მაგრამ გახსოვდეთ, რომ ჩემი მიზანი არის, რომ ამ გადაცემიდან თქვენ თანხის გარეშე გაგიშვათ, რა თქმა უნდა, იმიტომ თქვენ ჩემს წინააღმდეგ თამაშობთ. ახლა როგორც უყურებთ 50-50-ზე, ამიტომ პატარა ცვლილებას შევიტან და გეტყვით ესეთ რაღაცას, რომ აი აქეთა კონვერტში მე შემეძლია გითხრათ, რომ აქ ფული არ არის. ეს არის ჩემი პირველი მინიშნება. აი ამ კონვერტში მინდა გითხრათ, რომ აქ ფული არ არის. ნუ აქ თუ არ არის წესით იქ უნდა იყოს, რა ამიტომ შესაბამისი ისა მაქვს წამოღებული აქ რაღაც $100-იანები, სადაც თემატურად ლეგენდა არის გამოსახული
ასე თქვა თუფაქის სახე არის. ამიტომ აი ამ ას დოლარიანების კონას მე იქითა კონვერტზე მოვათავსებ. აი ესე დაგიდებთ. აი ესე იყოს მოდი. ეს არის მეორე მინიშნება, ასე თქვა. ერთი და მეორე. აი რამე ხომ არ შეიცვალა 50-დან 50-ზე ხო არ ფიქრობთ? ნახე ის რა ცოტა წერია წითლად არ არის. თავგზა უნდა რომ აგვიბნიოს, იმიტომ რომ უცბად ახლა შავის აღებავი გათავდა და წითლით დაწერეს და მე ისევ გაიჩიტა და კიდე შავის დაწერეს, ეგრე არ იქნებოდა რა. ხო, ანუ შეიძლება აქ არ არის გამოკვეთილი რეალურად? იმიტომ რომ არ არის, რომ აი გადახოს რომ შეიძლება მართლა არ არის. ში არ შეგვეშვა. ან შეიძლება ამოვიღოთ ეს არ და წავიკითხოთ რომ აქ ფულია. ხო, მაგას გულისხმობ, ციცაც მაგითა წერია რომ უნდა ამოვიღოთ ეგ. მარა აი არ ვიცი თუ უნდა ამოვიღოთ. ხო, და ეგრე ამ ხო, მაგას ვიძახი რომ ან უნდა ამოვიღოთ, ან უნდა ამოვიღოთ. აქეთ არის სიმბოლური ფული. რომელსაც თუფაქი ახატია. თქვენ სანამ მსჯელობთ, მე მეორე მინიშნებსაც დავამატებ. ა დაჟე მეორე. რა თქმა უნდა, რამოდენიმე მინიშნება მექნება, ერთი ძალიან თემატური. მოდი აი ამ ასე ვთქვათ კონვერტს ესეთ სიმბოლიკას დაურთავ. ო, ხონდა ეგ არა, ბატონო. მან დარ არის ფულიზო. ხოლო იქითა მხარეს, იქითა მხარეს. აი ესეთ სიმბოლიკას დაურთავ. კი, მაგრამ ეს რის სიმბოლიკაა? ეს როგორც ვთქვი, როკ სიმბოლო, რინოსოლებო, ხო? ეს არის უფრო რაღაცა რეპის მიმდევს ვესტი, ხო? ეს არის ვესტი. კი, ეს არის როკი. ეს არის როკი რა. არაფერი რაღაცა კონკრეტული დაატვირთვა და მიმართულება, მაგრამ ერთი მგონია რომ თქვენთან ასოცირებული უნდა ყოფილიყო. აი მეორეს რაც შეეხება რა, რაღაცა კონტრასტული ჟავებშია, თან ცოტა სხვებთან არის ასოცირებული, მე თვითონ მკითხავ, მაგრამ ნუ ოკეი ხო, რეპერებთან. კიდე არის ფურცლები? კიდევ არის ერთი, მაგრამ სანამ იმაზე გადავალთ, აი ეხლა ხომ არ ჩამოგიყალიბდეთ რამე? არაფერი არ უთქვამს შემთთვის. არც ერთს არც მეორეს. კი, აი რეპერები შეიძლება უფრო ასოცირდებიან ფულთან. შეიძლება რომ მე გეხმარებოდეთ, შეიძლება რომ გეხმარებოდეთ და გეუნებოდეთ, ნახე? ხო და პირდაპირო გითხრა, აქ შენ ხარ ერთადერთი ადამიანი, ვისაც არ ვენდობი. მოკლედ კი, რეპერები შეიძლება ფულთან ასოცირდებოდნენ. მარა როკი შეიძლება აი როკსტარიც მაგასთან ასოცირდება. როკსტარიც ხო, რეპერიც კაი, ან ძლიერ რეპერიც როკსტარია იდეაში. ხო. კაი, მოდი. კაი, ფურცლები დავა. კიდევ ერთ ბოლო მინიშნება მაქვს თქვენთვის და უფრო მეტად რომ გავამძაფროთ, რომ გაჩვენოთ სად არის ფული და სად უფრო ნაკლებად. მე გეტყვით აი ეს რაღაც, რა თემატურად მაქვს. ა თემატურად არ ვიცი რამდენად არის, მაგრამ აქ არის ადამიანი პელე. არ ვიცი რა დაემთხო უბრალოდ პელე, უბრალოდ დაემთხო პელე მაქვს, რომელიც ფეხბურთში ლეგენდა და წარმატების სიმბოლოდ მიიჩნევა, იმიტომ რომ ერთადერთი ფეხბურთელია, რომელმაც შეძლო 3 მსოფლიო ჩემპიონატის მოგება, ერთადერთი ფეხბურთელია ფეხბურთის ისტორიაში. ხოლო აქეთ ყავს არანაკლებ ასე თქვა შეძლებული ადამიანი, ნიკი მინაჟი, რომელიც აი ესე ფულებს ითulis. რაიმეად სამეაზნენ იმენა, აი ფანჩი ბრატ. აი პანჩლაინი ბრატ, ბაზარია. ის ითulis მიხვდი, ანუ ვის შეგადარეს და ვის შემადარეს. ზატო ეს არ არის შეგადარება. ტრაკი მაგ დიდი ძმა, ზატო. ბაზარია რა. ტრაკი მაგ. შედარება არის უბრალოდ. აი თქვა შეიძლება რა, მაგრამ მაგრაც არანაირი ასოცირება მეგობრებო, მეტანი მაგრაც არის, არანაირი ასოცირება. კაუშ ეს ნიკი მინაჟს პელეზე მეტი ფული უეჭველი ეკნებოდა, ეხა მით უმეტეს, ეხა უეჭველი, ეხა მით უმეტეს პელემ მკვდარია ისედაც მგონია რომ უფრო მეტი ფული ნიკი მინაჟს აქვს ვიდრე პელეს ზოგადად რა, ნეტვორსი თუ რა თქვია. აქეთ ხარ გადმოხრილი? ბიჭო ნახე, მე უფრო რაც მოვიგეთ ჩვენ ამ თამაში, მოვიგეთ ინტუიციიდან რა რაღაცა ყველა ვარიანტი, მე პროსტა ლოგიკით სადაც წავედით წავაგეთ რა. და ნახე როგორი მომენტი არის, აი აქეთა მხარზე, ანუ მარცხნივ რაც მაზის ეშმაკი, მაგას არ მინდა რომ მე დაუჯერო, მარჯვნივ მინდა და походу სნუპი ამბობს აქეთ არისო, ამიტომ აქეთ არის. და ესეც ამბობს, შეჩამ აქეთ სნუპი ამბობს რომ იტოქში აქეთ არისო რა. ირჩევთ თავი თამაშის თავში ვთქვი რომ ყველაზე ცუდი მომენტი რა არის, იცი? ის რო შენ შეიძლება 100%-ით გულწრფელი იყო რა. ანუ ყველაზე ცუდი, მაგრამ მაგას ცუდი, ყველაზე ცუდი მომენტი ზუსტად ეგ არის, რომ შენ შეიძლება 100%-ით გულწრფელი იყო. თან ეს ფურცლები რომ მოქონდა, თან ორებდა ეს აკეთ მივაგო ეს საით არის. ხო რა, შეიძლება მაგასაც სპეციალურად აკეთებდა. ხო, ანუ მე იტოქში პელეს მიყვარდა. კაი, მოკლედ ძალიან რო არ გავწელოთ. თქვენ ირჩევთ მარჯვენას. მარჯვენა, აი აქეთ. როკს ირჩევთ რებზე მაღლა? როკსტარობას. როკსტარობას. და ნიკი მინაჟს ირჩევთ ფეხბურთის ლეგენდას. ნიკი სლოუს. ვაი, თუფაქის არჩევა ეხარე ალბათ. კაი, მოკლედ გადაწყვეტილება მიღებული არის.
თქვენ აიჩიეთ ეს კონვერტი, ანუ თქვენგან მარჯვენა კონვერტი, რომელიც Snoop Dogg-ის კი მიგითითება და ახლა Snoop Dogg-ს რო არ დათანხმებოდით, არ ვიცი რა. ცოტა უცნაური გადაწყვეტილება იყო, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ ხა მარტივად შევამოწოთ ამ კონვერტში. არის თუ არა ლიდერ კარდი მოთავსებული? მოდი ნიკი, თუ შეიძლება გამოხვიდე, კონვერტი აიღო, გახსნა და დევს თუ არა სიმთრავე. მან დაარაფერი. მარე ეს უნდა ნამილები იყოს. ხო, მარე ერთი ხუთი ლარის გერებურებო. ხო იქნება ამას ისე. ჯამში იქნება. ხო და მაშინ ეს გვაჩუქე რომ. ეგ კონდე ხარ. ეს მიგვაქვს მა. რეპერები ხო აგდებენ ასე ლარია. ეგეც კონდა იდეა. კლიპში გამოგვადგება ეგ ბაზარი არა. ან ვიღაცებს მიუცეთ. იმათ უფრო გამოადგება. მგონი. მოდი ჯერ კონვერტი შევამოწმოთ და ნახოთ. აი ეს ყველაფერი, ოკეი. თუ დევს მაგრამ შეიძლება გახსნა. ოპა! გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ. Snoop Dogg-ს ოჩახდა, ოჩახ აგრეთვე პელეს და ნიკის რო დაუჯერეს რა, რაღაცა არ ვიცი, ზებუნებრივი ჰინტი იყო. ფოტო გვინდა ამას. აცი აქ არის და დაგვეხმარა და პირველად თორ ალბათ ისეთ გადაცემაში აი რო ვინერვიულებ ხარ, აი სანერვიულო სხვაგან არ მქონია არც აბსოლუტურად. მე კიდე პირველად ვარ გადაცემაში, ანუ ჰიპ-ჰოპ არტისტსაც კი არ უთქვია ჩემთვის ესეთი პანჩი. დალაიქეთ ვიდეო, აუცილებლად გამოიწეთ არხი რომ 100,000-ზე ავიდეთ, იმიტომ რომ თქვენთვის მაქვს ძალიან მაგარი ვიდეო გამზადებული.